გამარჯობა მეგობრებო. ეხლა ვიყოფებით ტაბახმელაში. ლოკაციასაც ამოვანათებ ვიზა გარდენი თუ იმეს გსმენიათ, ეს არის არაბებზე გაყიდული მიწა. აი იქ უკან ხედავთ თქვენ წითელსახურავებიდან სახლებს, რომლებიც არაბებს ეკუთვნით და აქეთაც თუ დააკვირდებით, აი იქ მწვანე არის, ღობი არის ესა რა, სადაც მშენებლობას გაგრძელებას აპირებენ. ეხლა მე უბრალოდ დავატრიალებინებ კამერას თან და თან განახებთ რამხელა ტერიტორია არის, რომელიც ჯერ არ აუთვისებიათ, მაგრამ ასე თუ გააგრძელებენ, ამ ყოველთვის აითვისებენ. ეხლა შეხედეთ, აქეთ ტყე არის რა, ფაქტიურად და აქეთაც არანაკლები ტერიტორია არის. თან რავი, ღმერთმა გვაჩუქა და ვერ უვლი და ვასხვისებთ რა, ადრე თუ ხმლით შემოდენ, ახლა ფულით იპყრობენ და ფულზე ვყიდი, ცოტა ხონა დაფიქრდე და შეხედეთ უფრო რამხელა ტერიტორია არის. ეს პატარა სოფელი რო ვიგულისხმობთ ეხლა, ეს რაღაც მე განვითარდება კიდევაც, აი კაცშიც ხედავთ მწვანე ღობე სადაც არის, მანდაც მშენებლობას აპირებენ და ეს რომ მოუყვებიან, ფაქტიურად პატარა სოფელი კი არა, ქალაქსაც ააშენებენ. ეს არის ვიზა გარდენი, ასე წერია მაპზე. რა შეგიძლიათ ყოველმე თქვენ თანგანმა ნახოთ. ეს არის ტაბახმელაში, ამიტომაც ახლა მე თქვენ გეკითხებით. ეს ყოველივე ქართული მიწა, ვის საკუთრება არის? უცხოელების თუ ჩვენი? ხო და მოდი საქართველოში ქართულ საქართველოს გაუმარჯოს და გავდგეთ ერთად ჩვენი ყოველი გოჯი მიწის დასაცავად. მადლობა ყურადღებით, დროებით გემშვიდობით, სხვა ლოკაციებსაც დაგათვალიერებინებთ აუცილებლად. მანამდე გითხოთ, რომ აუცილებლად მოიწონოთ ვიდეო, გააზიაროთ და გავამიწოთ ყველა პლატფორმაზე, რომ რაც შეიძლება თქვენამდე მეტი სიმართლე მოვიდო და სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა, იმიტომ რომ ჩემ მიწაწყალზე ხო უნდა ვიყოთ ჩვენ და არა სხვები რა. მივესალმები ხა ნებისმიერ ტურისტულად ჩამოვიდეს, მაგრამ აქაურ მიწის დასაკუთრებას არავის არ ვაპატიებ და არავის არ შევარჩენთ ქართველები, ამიტომაც დავდგეთ ერთად, ვიბრძოლოთ ყოველი ჩვენი გოჯი მიწის შესანარჩუნებლად. დროებით დაგემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.